ფლატ სოფლის მეურნეობა განადგურებულია მთლიანად. ახალგაზრდა სკოლაში აღარ არის. ამოდიან მთავრობის წევრები და ამ ეფასიან შლანგებით უკვირდებიან ხოლმე წყლები. აბა წყალი აღერ ვარ ჩვენ და წყალს გაგიკეთე. მაინც არის წყლის პრობლემა, არ არის მოგვარება. მერე ასეთი რამე მოხდა რომ აბანო გაგვიკეთეს მაგათმა. მაგრამ როგორ გაგვიკეთეს არ დუმთავრებიათ. 5 წლის განმავლობაში მიმდინარეობს მისი კეთება და ეს პროგრამა რაც არის სოფლის მეურნეობის ჩვენთვის სოფლის წინ სახელმწიფო პროგრამა ეს სოციალური დახმარებები. ამოგვაგლი ჯამე ხომ იქიდან ლამფურს და მიდის 5 წელიწადის განმავლობაში იქაზე. ეს მაინც დუმთავრებელი. ესეთი სიტუაცია რომ არჩევნები რომ მოახლოვდება ხომ. დაიწყმე ხომ ხალხი სიარულს რომ აგერ ახლა თუ არ მოგცემთ ხმას დახმარებებს მოგიხსნიან. აი ჩვენი ის ირწმუნებული და ჩვენი დეპუტატი ზუსტად მაგ საქმეებს ემსახურება. დანარჩენი საქმე მაგათ არ აწუხებთ არანაირ. ჩვენ ტერიტორიულ ერთეულში გამოყოფილია 33,146 ლარი. ეს ახლა ხდება ყოველთვის სოფლის ანუ იკერება სოფლის მოსახლეობა და სოფლის მოსახლეობის გადაწყვეტილებით ხდება. ანუ ოქმის გაფორმებულია იქ მოსახლეობის კრების ოქმი და ხელმოწერებით ჩვენი წარმომადგენლები საკრებულოს თავმჯდომარე და გამგებელი ყოველთვის ესწრება ამ სოფლის უბნებში როცა გვაქვს ჩვენ შეკრებოდა მოსახლეობასთან შეხვედრები და მოსახლეობის გადაწყვეტილებით ხდება ანუ რა პრობლემაც აქვთ მათ და რა პრიორიტეტებიც გამოიკვეთება ანუ მოსახლეობაც აყენებს და ჩვენს რა თქმა უნდა ვეთანხმებით მოსახლეობის გადაწყვეტილებას. ასეთი რაღაცები გვაქვს დახმარებები რა თქმა უნდა. ეხლა ვერ ვიტყვი ისეთ რაღაცას რაც არ არის სათქმელი ხო? ტყუილა ვერავის ვერაფს ვერ დავაბრალებთ, მაგრამ ეს არის ძალიან ცოტა. უკეთესი იქნებოდა ეს თანხა რო ვიცით ჩვენ სოფელმა რამდენი არის ამას რო ეკითხებოდნენ ხალხს რაში უნდა დაიხარჯოს აი მასშია პრობლემა თუ არა იმას არ მომბობ რომ სოფელში ფული არ არის გამოყოფილი არასდროს და ეს ფული არ ხმარდება სოფელში